რუსთავში ხელოვნური ინტელექტისა და ბლოკჩეინის ცენტრის სწავლება ონლაინ სივრცეში გადადის და მომავალი კვირიდან ონლაინ ტრეინინგების დაწყება იგეგმება. ამის შესახებ TV24 რუსთავის ინოვაციების ჰაბის თავმჯდომარემ რეზო ბარბაქაძემ განუცხადა. შეგახსენებთ, რომ პროექტის ფარგლებში რუსთაველები თანამედროვე ტექნოლოგიებსა და ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებულ საკითხებს შეისწავლიან და შესაბამისად დასაქმების ალტერნატიული შესაძლებლობა გაუჩნდებათ. ბლოკჩეინის და ხელოვნური ინტელექტის ცენტრი, რომლის შექმნას ჩვენ დიდი ხნის წინ დავაანონსეთ, თუმცა ამ პროცესს ძალიან შეუშალა ხელი COVID-19-მა და იმ შემდგომ მოვლენებმა, რომელიც საქართველოში და მსოფლიოში ვითარდება. მიუხედავად ამისა, ჩვენ გადაგვაქვს ეს პროცესი ონლაინ სივრცეში. სავარაუდოდ უკვე მომავალი კვირიდან დაიწყება ონლაინ ტრენინგები პირველი ჯგუფისთვის. ეს იქნება ეგრეთ წოდებული TOT, ანუ ტრენინგი ტრენერებისთვის. ჩვენ გვეყოლება უკვე გარკვეული გუნდი, სადაც 10-12 ადამიანის, რომლებიც შემდეგში შეძლებენ, რომ უკვე თავისითაც ჩაატაროს გავსი ტრენინგები დაინტერესებული ადამიანებისათვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პროექტის დასრულებამდე ეს პროცესი და ეს ცენტრი ამუშავდება უკვე და თავის დადებით გავლენას მოახდენს რუსთავში ახალგაზრდების განვითარებას და დასაქმების პერსპექტივებს.